საკანონმდებლო ორგანოს წევრების მხრიდან დღეს შეფასებების თემა 9 აპრილს ნაციონალური მოძრაობის მიერ დაანონსებული აქცია ოპოზიციაში მიიჩნევენ რომ აქცია სხვა ოპოზიციურ პარტიებთანაც უნდა იყოს შეთანხმებული და ერთობლივად ჩატარდეს რომ ხელისუფლებას აჩვენონ ხალხის რეალური ძალა. პარტია მოქალაქეების თავმჯდომარის დეპუტატ ალეკო ელისაშვილის თქმით 7-8 მარტის აქციაზე ახალგაზრდები გამოვიდნენ ევროპული მომავლისთვის და არა რომელიმე პარტიის მხარდასაჭერად. პარტია ქართული ოცნების წევრების შეფასებით ნაციონალური მოძრაობა Oba ახლაც ცდილობს ახალგაზრდების პროტესტი თავის სასარგებლოდ გამოიყენოს. Acția este aris ceaule privat democrație, certitudine, ștolovani forma de cola sa, frate, cum da imi suprebat, vințarul da i osrom acții, da nu se va muhtes, me ubrăl od goniarom, ahal gaz de bispis aris ehlais, ștolovani forma de imati, chartul obagațile bitu prodidium da i os, amitom picroprom, imati chartul obitum da muhtes, da matan, arat comunicații, zuznat, maciuris, aramfot sa protestul acție, bearme torme. Punctis, șefule, bași, tunda, șe, unda, italiene, acti, ura, tunda, ceartod, asta a zăcat dobri organizație. Acția s-a țicneba, demonstrireba, pehnis, europol, vista, pepe, pisa, aristori, aristrouli, spasa că tria, este cealaltă, ultima partie, m-am dat gamuat, s-a dus, tu ești un copil, o consultație, vise, de gat, mirebuli, m-a grămesu că aris detalii, da, imediat, rom, opoziția se tahteba am acțiis ertobliuat chatare baze. Am dreptși, rom zuinu are bai cu cuchași, rusnaulis camzirze, da, atia ta sobit, adamiani roi cu gamosuli, arcert partias argamo uani eschalhi. Eschalhi gamovida, cu ernis i guarulit, da, eschalhi gamovida, ceni europuli perspectivistuis. Da, imi strosa cartoful rocașir se uricahte. Am istuit da aseve citeli barati ma ucoina cartul oțene bas romalmat zali anga ajena rusa tisken da zurgi acția Europas. Am istuit gamo uite da arcerti partii smier eschalchi are o gamo guanil. Tore partii bismier organizează vul acție pentru că uchedau de tramdeni da mi-a îndatiot. Acal gazdevs minda utra cansa cutre bitmat anu dite națils im acție bze vincidga. Romlepsat gulțărpelat, gerodat, რომ ისინი რაღაც ესეთი კანონი ხო არ არსებობდა, რაღაც რუსულ კანონს აპროტესტებდნენ. Სინამდვილეში, აი შემდეგი ნაცნობრობის შემდეგი მოქმედებებით, ხო ჩნდება უკვე სამ დღეშიც კი, ხო მოხდა სრული ლუსტრაცია, ვინ სარგებლობს და სარგებლობს ამ ყველაფრით და ვინ აყენებს დღეს ულტიმატუმებს. ვინ იზეიმა აქ ვითომ გამარჯვება ტრიბუნებთან ნაცნობრობის მთელი კლასტერი, ვინ ცდილობს ამ მუხტს უკაცრავად ჯარგონისთან მოაჯდეს და ახალგაზრდების ეს გულწრფელი ენერგია გამოიყენოს. მათი მიზნები ცხადია და ღიათაც ამბობენ, ეს არის არეულობა და ამ გზით ხელისუფლებაში მოსვლა. ხედავენ რომ დემოკრატიული გზით ისინი ხელისუფლებაში ვერაზოს ვერ მოვლენ, იმიტომ რომ ხალხი მათ ყოველდღეზე უარსებობა. Აქედან გამომდინარე ერთადერთი მათი გზა არის არეულობა, დესტრუქცია, ძალადობა და აი ამის მეშვეობით ამღრევა წყლის და ამღრევა წყალში ძალაუფლების თევზის დაჭერა. Ეს არ ხდება პირველად, ბოლო 10 წელია სხვა საერთოდ არ აკეთებს ნაციონალურ მოძრაობა, გარდა იმისა, რომ აქ ცდელობები ყალბი ნარატივი დეზინფორმაციით, მათ შორის ხალხში დაბნეულობის გამოწვევით და ისეთი თემების შემოტანით, რომელთაც ცდილობენ, რომ ემოციური დამოკიდებულება გააჩინონ საზოგადოებაში.